Kartul odzmebo. Dres Ukrainaši zalian txela. Tkuen kargatitsit. Tkuen ki kartuleps unikaluri şansi guak. İmisatuiz. Ro davibruno tkuen imitzatxali. Tkuen ikutxeebi. Abkhazeti da samachablo. Tkuen kartulebi romlebits ukve vomobt. 8 წელიწადია უკრაინაში, უკრაინის თავისუფლებისთვის. ასევე მზად ვართ ვიომოთ საქართველოს თავისუფლებისთვის. საქართველოს გამთლიანებისთვის. ამიტომ მოგიწოდებთ, აიღოთ იარაღი ხელში და დაცხოთ მტერს. ასეთი უნიკალური შანსი ჩვენ აღარასდროს აღარ გვექნება. დიდება საქართველოს და დიდება უკრაინას. ღმერთი ჩვენსკენ.